მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ჩემი არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო და აგრეთვე დავიხმარ ოშოძენ ტაროსაც. თემა იქნება ძალიან ისეთი საინტერესო და ეს თემა აინტერესებს ალბათ ძალიან ბევრ ადამიანს. ეს არის ბედნიერების მოლოდინში ხართ, მაგრამ არა და არ მოდის ეს ნანატრი ბედნიერება. როგორ ხედავს ტარო თქვენს ამ მდგომარეობას? და რო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ შეკითხვებს. ეს შეკითხვებია. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას? პირველი. მეორე: თქვენი ნერვულ ემოციური მდგომარეობა როგორია? მესამე: სიზარმაცია თუ რა ხდება? ბუნებით ხო შეიძლება ადამიანი იყოს ზარმაცი, იმიტომ რამდენადაც ჩვენზეა დამოკიდებული ბედნიერების შემოსვლაც და სხვა სიტუაციების შემოსვლაც. თუ ადამიანი სტაგნაციაში იმყოფება, ის უკვე უბედურებაა, წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ ადამიანი უშეგნებულად ამბობს უარს რაღაც ახალზე, ცვლილებებზე. მეოთხე: დიდი სურვილი იყოთ ბედნიერი. ნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო თქვენს დიდ სურვილს, რომ იყოთ ბედნიერი. ვის არ უნდა იყოს ბედნიერი? ყველას გვინდა. მეხუთე: არასწორი გზა. როგორ ხედავს ამას? ხო შეიძლება, რომ არასწორი გზა ქონდეთ არჩეული, არ იყოს ეს გზა თქვენი, ასე ვთქვათ, და საჭირო გახდეს კურსის შეცვლა. მეექვსე: შეუფერებელი სიტუაცია. შეიძლება შეუფერებელ სიტუაციაში გიხდებოდეთ ცხოვრება და ეს იყოს ჩამკეტი, ასე ვთქვათ, თქვენი ბედნიერების შემოსვლის. მეშვიდე: ბედნიერების დადგომის პერსპექტივა. აი, ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც დაინტერესდება ეს თემა და ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც შეიძლება ისეთი ინფორმაცია გაჟღერდეს, რაც ძალიან წაგადგებათ. პირველი: როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას? თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა: კი ბატონო, ჩანს სურვილი, რომ გყავდეთ გვერდით პარტნიორი, შეყვარებული მამაკაცი. ეს არის ძალიან დიდი სურვილი, ძალიან გადაჭარბებული სურვილი. აქვე გეტყვით სამყაროს დაუწერელ კანონს: სადაც არის დიდი სურვილი, სწორედ იქ იგვიანებს, აი ის მიზანი იქ იგვიანებს. აბა ვნახოთ თქვენი, ესე იგი, აქ ამოვიდა სურვილი და აბა ვნახოთ ოშოძენ ტარო როგორ ხედავს ამ თქვენ სურვილს და თან პლუს შეიძლება რაღაცაც გამოჩნდეს. აი აქ ჩანს, ესე იგი, ძალიან ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი ძალიან ადვილად ტოვდება საწინააღმდეგო სქესის მხრიდან. ძალიან ადვილად მოსატყუებელი ხართ თქვენ. შეიძლება სიტყვითაც კი მოგხიბლოთ ადამიანმა და მორჩა, გაბმული ხართ მახეში. ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ თქვენ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. როცა სურვილია დიდი რაღაცის მიმართ, ესეთი ადამიანი ძალიან ადვილად ებმევა მახეში. შემდეგ მეორე: ნერვულ ემოციური მდგომარეობა. აბა ვნახოთ. ნერვულ ემოციური მდგომარეობა: თქვენ ხართ მიდრეკილი უფრო რაღაც თითქოს გართობისკენ, შეხვედრებისკენ, მხიარული ბედნიერი ცხოვრების სურვილი გინდათ, რაღაცა უფრო გადაჭარბებულად მომეტებული დოზირებით. აბა ვნახოთ. შემდეგ ოშოძენ ტარო როგორ ხედავს აქ დამხმარე არგანემოს? კი ბატონო, ჩანს ხართ ძალიან ისეთი ბედნიერების მოწყურებული ადამიანი. ამაში ხედეთ, ბედნიერების მოწყურებული ადამიანი, მაგრამ რაღაცები უშლის ხელს. ვნახოთ. მესამე: სიზარმაცე ხომ არ გიშლით ხელს შემთხვევით? სიზარმაცე: იცით რა არის სურვილი, არის ერთი, მაგრამ
ეს სურვილი რომ მოითხოვს აქტივობას, ნუ ესეც ხო იცით ხო? ორჯერ ორი ოთხია, როგორც აი ასეთი სურვილი როცა არის, ადამიანი მოძრაობაშიც უნდა მოდიოდეს. აქ ჩანს ცოტა პასიურობა. ეს თქვენი სურვილი იმდენად დიდი დოზირებით არის, რომ ცოტა იყოს დეპრესიაშიც გადადის. დეპრესიაში, ვინაიდან არ არის ის, რაც გინდათ. Ну, რაღაც ესეთი. Ნახოთ, შემდეგ, მეოთხე, დიდი სურვილი იყოთ ბედნიერი, როგორ ხედავს ამას? დიდი სურვილი იყოთ ბედნიერი. ეს არის უმაღლესი არკანი. უმაღლესი არკანი, რომელიც არის უკვე გადაჭარბებული ენერგიები. და აი ეს გადაჭარბებული ენერგიები კი ბატონო, აქ ჩანს ნახეთ, გაძღოლა ანგელოზი გეუბნებათ მომყევი მე. ფარველი თქვენი ფარველი ანგელოზი, ყურს არ უგდებთ. არ გაინტერესებთ მისი რჩევა. Ну, ეს ანგელოზი არის ჩვენი ინტუიცია, ჩვენი გულის თქმა. ძალიან კარგად იცით, რომ თქვენთვის საჭიროა და აუცილებელიც მეტი აქტივობა და უფრო მეტად რომ დასაქმდეთ შემოქმედებითად. და არ მისეთ საშუალება, აი ამ თქვენს ვნებებს, ამ თქვენს ძალიან ძალიან დიდ სურვილს ბედნიერების კენ მიმართულს, ძალიან დიდი ფრთები შეასხათ, არ გირჩევთ. რაღაცნაირად გაწონასწორდით, გათანაბრდით, რამდენადაც სამყაროს უყარს ესეთი წონასწორობა, გაწონასწორება. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ეს თქვენი სურვილი, რომელიც სურვილად რჩება, მაგრამ მისი ასრულება არ არის, ამიტომ თქვენი დეპრესია ჩანს და თქვენი სტრესული მდგომარეობა, ვინაიდან არადა არ მოდის აი ეს თქვენი სურვილი, რა სურვილიც გაქვთ. შემდეგ ვნახოთ მეხუთე. არასწორი გზა. ნახოთ, რამდენად არასწორ გზაზე გეხართ. თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ამოვიდა აი ესეთი წინა ვიდეოებშიც ვახსენე და დღესაც ვახსენებ ენერგეტიკული ქანქარები. ენერგეტიკული ქანქარები ეხლა ძალიან ბევრს საუბრობენ ამ თემაზე. ეს არის ენერგიები, რომლებიც ცდილობენ ძალიან ხშირ შემთხვევაში, რომ მათ ვიბრაციებზე, თავიანთ ვიბრაციებზე გადაგვიყვანონ. თავიანთ ვიბრაციებზე. ეს ენერგეტიკული ქანქარა შეიძლება იყოს ალკოჰოლიზმი, ნარკომანია, სიძვა, ну сидва мрушоба, рагаца ისეთი ხორციელი სიყვარულისკენ მიდრეკილება, გესმით? ეს არის ყველაფერი ენერგეტიკული ქანქარები, რომელსაც ადრე ვეძახდით დემონებს, ეშმაკებს. მაგრამ ეხლა ვინაიდან კაცობრიობა განვითარდა და ცივილიზებული დონით რო ვიმჟელოთ, ეს არის ენერგეტიკული ქანქარები. და როგორც ანკესზე შეიძლება წამოიგოს ადამიანი, აი სწორედ ისეთ ანკესზე ხართ წამოგებული თქვენ. გაჩვენოთ? აი ეს არის თქვენი სურვილები. თქვენი სურვილი მიმართული იყოთ იყოთ შეყარებული და იყოთ შეყარებული როგორ იცით, ხორციელ დონეზე. აი ხორციელი მისწრაფება უფრო გიზიდავთ, ვიდრე სულიერი. ეხლა ამ ეტაპზე თქვენ არ ხართ ისე მენტალურად გაზრდილი ისე რომ თქვენ მაღალ დონეზე დააყენოთ აი სულიერი გრძნობა. თქვენ და გინდათ აი ესე სხეულით გინდათ, სხეულით გესმით, საპირისპირო სქესი. ეს გაშლა ეხება როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. შემდეგ ეს არის მეხუთე, მეექვსე ნახოთ, შეუფერებელი სიტუაცია. შეუფერებელი სიტუაცია. კი ბატონო, აი აქ ჩანს ესეთი ძალიან სტაგნაციური მდგომარეობა, რაც იყო, ის წავიდა წარსულში და ხართ ჩარჩენილი წარსულში. წარსულისა და თქვენი სურვილების ამარახად დარჩენილი ეხლა თქვენ. ამ სურვილების შესასრულებლად იმისათვის რომ იაქტიუროთ, ამისთვის ძალაც არ შეგწევთ, რატომ იცით? ამ ძალას და ამ ენერგიას თქვენ გართმევთ თქვენი ფიქრები და სურვილები. ფიქრები და სურვილები, რომელსაც ჭირდება რეალიზებაში მოყვანა, მაგრამ გიღირთ კი აი ამ თქვენი სურვილების რეალიზებაში მოყვანა, რამდენადაც აქ არის ჩასაფრებული ენერგეტიკული ქანქარები დემონის სახით. და სამი გიყვანთ თქვენი სურვილების ასრულება, თუ გიფიქრიათ? მეშვიდე, ბედნიერების დადგომის პერსპექტივა ნახოთ. ბედნიერების დადგომის პერსპექტივა. გაჩვენებთ. აი. რა თქმა უნდა, არის ბედნიერების დადგომის პერსპექტივა. და რა არის ამისთვის საჭირო? ამაზე უკვე უნდა შევეკითხოთ ჩვენს ბრძენ ტაროს. რა არის ამისთვის საჭირო, რომ თქვენ
ბედნიერებას ეწიოთ და ბედნიერება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Რა არის ამისთვის საჭირო თქვენთვის? Რას გირჩევთ და არა? Раз гирчевт таро. Раз гирчевт таро, нахет. Жер პირველ რიგში უნდა მონახოთ თქვენი ადგილი ცხოვრებაში, რა მისი ითხართ მოსული. А თქვენ гирчевт таро, нахет, ამაზე წერია შემოქმედებითობა. თქვენი აი სურვილები მიმართეთ თქვენი თავის უფრო კარგად რეალიზებისკენ. რა შეგიძლიათ კარგი მოუტანოთ და სიკეთე მოუტანოთ თქვენს თავს? მოდით პირველ რიგში ამაზე იფიქრეთ. რამდენთან სამყარო ჩვენ გვაძლევს რაღაცა ნიჭს, ზოგს ერთს, ზოგს რამდენიმეს. და ეს ნიჭი, რომელიც არის თქვენში, აუცილებლად არის თქვენში. ეს უნდა გამოიყენოთ ჯერ საკუთარი თავის რეალიზებისთვის. Да იმდენად გაგაბედნიერებთ ეს თქვენი შემოქმედებით უნარიანობა, იმდენად გაგაბედნიერებთ და იმდენად ამაღლდებით მენტალურად, რომ მერე აი ეს თქვენი სურვილები, აი ეს თქვენი ხორციელი და დემონური სურვილები, რომელმაც თქვენ გადაგაქციათ ენერგო ვამპირის კი არა და ენერგეტიკული ქანქარების მსხვერპლად, თქვენ ეს სასაცილოდ მოგეჩვენებათ და დამშვიდებით, დაწყნარდებით და ამაღლდებით ამ თქვენ ხორციელ სურვილებზე, ამ ხორციელ ვნებებზე ამაღლდებით, იმიტომ რომ გონივრულად, მენტალურად განვითარდებით, მენტალურად ახვალთ მაღალ საფეხურზე. ამიტომ პირველი რჩევა სამყაროდან არის ის, რომ შემოქმედებითად დაიტვირთეთ საკუთარი თავი და სხვათაშორის ეს არის სამი, რიცხვი სამი, რომელიც ნიშნავს განვითარებადი. თქვენ ხართ განვითარებადი სული, განვითარებადი ადამიანი, რომელსაც აქვს პერსპექტივა და აქვს შანსი, რომ განვითარდეს სულიერად და მენტალურად. აქ არის შიგადაშიგ თუ ხედავთ მადლი, ღვთისმადლი, აი სპირალების სახით, ეს არის სიმბოლოები. არ ვიცი ეკრანზე თუ ჩანს. აი აქ ჩანს სპირალი, ხედავთ, აი ესეთი დახვეული. ეს არის ღვთისმადლი, უნივერსალური ენერგია. აღმოსავლურ ეზოთერიკაში ამ ენერგიებს ეძახიან რეიკის. რეიკის ენერგია, უნივერსალური ენერგიები. ანუ ღვთის მადლი, ქრისტიანულ სამყაროში ღვთის მადლს ვეძახით ჩვენ ამას. ჩემო კარგო, მიაქციეთ საკუთარ თავს, ურაღება შემოქმედებითად დაიტვირთეთ, ამოიცანეთ თქვენი სამყაროს მიერ რაღაცა ისეთი ბოძებული საჩუქარი, რაც თქვენში დევს, ტალანტი, ნიჭი, გააღვიძეთ, განავითარეთ. და დაკავდით აი ამ საქმით. თქვენ მიიღებთ იმდენად დიდ სიამოვნებას, ისე კარგად გამოგივათ ეს საქმე, რომ შემდეგ წარსულისკენ გახედვა აღარ მოგინდებათ. შემდეგ მოვა ბედნიერებაც, რომელიც არის პერსპექტივაში ნამდვილად, აი ბედნიერება მხოლოდ ამის მერე მხოლოდ, როცა თქვენ მონახავთ თქვენს ადგილს ცხოვრებაში. ნიჭი, რაღაც ნიჭია თქვენში. Да, ეს ბედნიერება, რომელიც ასევე, ნახეთ, ესეც სამია, ესეც სამიანი ციფრია და ესეც სამი. სამი არის განვითარება. რაღაც ناقობს რომ გამოიღებს. თქვენი აი ეს ნიჭი, თქვენი ეს შემოქმედებით უნარიანობა, თქვენი მონდომება. მოგეცემათ ხალისი, აღარ იქნებით ასეთი სტაგნაციურები და ასეთი მოშვებულები და მოდუნებულები დეპრესიულ მდგომარეობაში. აჯობია, ჯობია ნამდვილად. აი შეგიძლია დასკრინოთ ეს ორი არკანი, რომ იყოს. ეს არის ოშო ზენტაროს ინფორმაცია, ეს არის ტარო რაიდერ ვეითის ინფორმაცია. ორივე არის პროგრამა თქვენთვის, რომ გამოხვიდეთ ამ სტაგნაციური ცხოვრებიდან, ამ მოშვებული, ჩაშვებული მდგომარეობიდან, რაც ჭაობს გავს, მინდა გითხრათ, რაც გავს ჭაობს და თუ არ გამოხვედით ამ მდგომარეობიდან, კარგს ვერაფერს ვერ შეგპირდებით. ვერც ტაროსენით და ვერც ისე და ვერც ასე. შეინახეთ, დასკრინეთ ეს, თქვენია ეს ინფორმაცია, ვისაც გაქვთ აი ესეთი მდგომარეობა, რაზედაც ვისაუბრე. ვიღაცებს ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია თავის თავზე და დაფიქრდით ნამდვილად ღირს ამაზე დაფიქრება იმისათვის, რომ უფრო საინტერესო გახადოთ და უფრო ბედნიერი რომ გახადოთ თქვენი ცხოვრება და თქვენი თავი, რა თქმა უნდა. აი ნახეთ რა მოვიდა,
ჩეხავდი, გავჩერდი და უცხოდ ამოვიდა ეს. ეს არის ბედნიერება, მიზნების მიღწევა, თქვენთვის ოთხენის გვერდხები. თქვენ ისე გახალისდებით, თქვენი საქმით, თქვენ საქმეში ისე გახალისდებით, ისეთი საინტერესო გახდება თქვენი ცხოვრება, რომ აი ნახეთ ოთხიანის კვერთხები ჩანს აქ. ეს არის ენერგია, ეს არის მიზნების მიღწევა, ეს არის სულიერი ზეიმი. სულიზე მე გონი ხედავთ ხო, აი აქ ზეიმობენ ადამიანები და უკანაც თქვენი ახლობლები ნახეთ, აი თქვენი ახლობლები. ეს არის სულის ზეიმი თქვენთვის. ასე რომ გააქტიურდით, შემოკარგებო დღეიდანვე, აი ამ წუთიდანვე დაფიქრდით, შეიცანით საკუთარი თავი და გამოდით აი ამ სივრციდან, რომელ სივრცეშიც ასე ვთქვათ, იხრჩობით. გამოდით, გარღვიეთ ეს სივრცე, გარღვიეთ და საკუთარ თავს უთხარით, რომ აი მეტი თავისუფლება, მეტი პოზიტივი, მეტი ენერგია, რომ სამყაროს უყვარხართ თქვენ. აფირმაციები თქვით, წარმოთქვით დღეში რამე სამყაროს უყვარხართ თქვენ. მორჩა. რაც ხდება, ეს ყველაფერი თქვენი განვითარებისთვის ხდება. ეს სტაგნაციაც იმიტომ ხდება, რომ თქვენ რაღაცას მიხვდეთ, რომ უფრო გააქტიურდეთ. და ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი მოხდება, თქვენი გააქტიურებაც მოხდება თქვენი და თქვენი ბედნიერი მომავლით დატკბებით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ბედნიერების მოლოდინში ხართ, მაგრამ არადა არ მოდის. ეს ნანატრი მე, ხო, ეს არადა არ მოდის ეს ნანატრი ბედნიერება, როგორ ხედავს ტარო ამ მდგომარეობას. აი ესეთნაირად დაინახა ოშო ძენ ტარომ და ტარო რაიდერ ვეითმა თქვენი სტაგნაციური მდგომარეობა. და როგორ გამოხვიდეთ ამ სტაგნაციიდან, ესეც გირჩიათ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ ჩემთან ერთად იყავით. ვინც ტაროს არხს იწერს ეხლა, ან ვისაც უკვე გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ეს გამოხატული რაღაცა ემოცია. აგრეთვე ტაროსთვის არის აუცილებელი ეს მადლიერება, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე ჩართულობით. თქვენსავე ჩართულობით თქვენ დასვავ შეკითხვებს და დაასახელებთ თემას, რაზე უნდა ვისაუბროთ და აი ასეთნაირად მიიღებთ ინფორმაციას, თქვენთვის სასურველ ინფორმაციას. ეს ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთაც, როგორც დესკრიფშენი, ისე Viber-ში როგორ უნდა დამეკავშირდეთ, WhatsApp-ში როგორ უნდა დამეკავშირდეთ, Skype-ის მისამართი წერია, Facebook-ის მისამართი წერია. ასე რომ არ დაიბნეთ. იქ წერია ყველაფერი, რომელიც დაგაკავშირებთ ჩემთან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისეთი ბედნიერი მომავალი ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.